მოსკოვში პუშკინის მოედანი ოპოზიციის მომხრეებით გაივსო ისინი ვლადიმირ პუტინის ხელისუფლებაში დარჩენას აპროტესტებდნენ. ცხადია მათეშინიათ ჩვენი, მათეშინიათ ხალხის პროტესტის, მათეშინიათ დამოუკიდებელი ადამიანების. ძალის დემონსტრირება კი შესამჩნევი იყო, ცაში პოლიციის ვერტფრენები დაფრინავდნენ. ყოველ კუთხეში შეიარაღებული პოლიციელი ედგა. ოპოზიციის პროტესტს ერთგვარად პრეზიდენტი ვლადიმირ პუტინიც გამოეხმაურა. მან კრემლში პომპეზურ ცერემონიალზე რუსეთის სახელმწიფოებრიობის დღე იზეიმა. პუტინის განცხადებით რუსეთს არ შეუძლია იმ მოთხოვნების მიღება, რომელიც ქვეყნის დაყოფას და შესუსტებას გამოიწვევს. ოპოზიციის ლიდერები აცხადებენ, რომ საპროტესტო აქციამდე ისინი დაკითხვებზე დაიბარეს. ცხადია ისინი ჩვენს იზოლირებას ცდილობენ, მათი აზრით თუ ლიდერები არ დაესწრებიან აქციას, ხალხიც არ მოვა. თუმცა საპროტესტო აქციაზე მაინც ბევრი ხალხი მოვიდა. ეს რეალობა არანორმალურია, მთავრობას ხალხის გაჩუმება სურს. ჩვენ გთავაზობთ იმ უზურპატორის მოცილებას, რომელსაც სურს, რომ მთელი ცხოვრება გმართოს და თან გძარცვოს. საზოგადოებას იმედი აქვს, რომ კრემლამდე მხოლოდ მათი ხმის ექო არ მიაღწევს. არამედ ამ პროტესტით რეალური ცვლილებები დაიწყება. ლევან ღირსიაშვილი, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.